უკვე რა ხანია ერთად ვიღვიძებთ. ხო, გამოვდივარ უკვე. და დილით მაინც ვერ გრძნობ. არადა ამ 1511 დღის განმავლობაში გნახე შეყვარებულიც, დაშორებულიც, შერიგებულიც, დამკარგე სახლში, ტაქსიში, მაცივარშიც კი. შენი ახალი წლის სურვილებიც მახსოვს. გაირბინე მარათონი. ხო, მანდაც ვიყავი. მთელი 21 კილომეტრი ნაბიჯ-ნაბიჯ ვთვალე. ზურგით ვატარე შენი პირადობა, ჩეკები, ხუთლარიანის ორიგამი. ამავე ზურგით მიმაყუდე კეჩუპის ბოთლს, ყავის ჭიქას. რას აღარ. ამ დღის შემდეგ ჩვენ ორს შორის ბზარი გაჩნდა. აი კიდევ 1%-ზე ვარ, ცოტა ხანი დავჯდებ. დაჯდომაც არ შეიძლება? მაშინ პირდაპირ გეტყვი. ახალი წლიდან მე დასვენება. შენ კი უფრო ძლიერი მეგობარი გჭირდება. განახლების დროა.